მოდი ვისაც უკეთ გამოდის იმას მოვიწვე მეგობრებო. ნიჭი არის გამარჯვებული, გასაოცარი ადამიანი ამ სიტყვის პირდაპირი გაგებით. ლაშა გელაშვილი შევეგებოთ მეგობრებო. ნახე იქიდან აქამდე რომ მოხვედი მე ვქენი ესე რა და მაგიტომ მოხვედი ეს მშვიდობით და გიგზენი. ხო იგზენი ეს ჩემი მაგია. გამიმარტივდა ნამდვილად. როგორ ახარ? ლაშა. კარგად, თავად როგორ ხარ? მადლობთ. კარგად, გილოცავ კიდევ ერთხელ გამარჯვებას. მადლობა ძალიან. და უამრავ წარმატებას გისურვებ კიდევ ცხოვრებაში. ნიჭიერის გამარჯვებული ხარ კიდევ ერთხელ აღნიშნავ. ხო და ეს მართლა გამარჯვე თუ ფოკუსის ნაწილია და გრძელდება კიდევ. არა, ეხლა მე მგონი მართლა გავიმარჯვე. ეს დასრულდა ფოკუსი, დასრულდა. დასრულდა? ანუ კი ბატონო, ანუ მართლა გაიმარჯვე. კარგი. ნუ და ანუ ნიჭი როგორ მოიგე? რო გითხრა, ანუ ვისაც ეკუთნო და ის გააქრე და იმის მაგივრად მე შენ მოგცეს თუ მართლა არავინ არ გაგიქრია და ისე გაიმარჯვე. მაგის გამხელა არ შემიძლია. არა. აა, ესე იგი ვიღაც ყავს გა. ნახე, ბაბი მგააქრო თათა. ხო და დგას მარტო, ცოტა ხანში გელასაც გააქროს და დარჩება. ძალიან კარგი, სხვათაშორის ქალი ილუზიონისტები არ ყავს და გამოგვაგდება. კი ბატონო, კი, ბაბი სხვათაშორის ერთ-ერთი პირველია კოპერფილდი და მე ბაბი რა. აა, ბიზნეს ადმინისტრაციაში წავიდა, მანდისწავლე ალბათ, ხო, ისე ფოკუსების გაკეთება. არა, მანდ. რატო გეკითხები, იცი? იმიტომ რომ მან ხო საბანკო საქმიანობასთან შეხება აქვს ზოგადად, ანუ მაგ ფაკულტეტის კურს დამთავრებულებს. ხო და ეგ ბანკები ესე იგი ისე აჩენენ პროცენტებს რომ გაგიჟდები კაცი რა. აი უცებ ისეთ პროცენტს გაგიჩენენ 46%-ს. მე ჯერ ეგეთ ლეველზე არ. სლიური რაღაც ჯერ ეგეთ ლეველზე არ. აა ეგეთ ლეველზე არ ხარ, კი. გზებს გასწავლი კიდევ როგორ უნდა იშოვო დამატებით აი შემოსავალი ფული რა. დიდი შემონებით. გუბა სანიკიძე იხდის ძალიან დიდ ფულს. უკრაინაშია მოკლედ ერთი კაცი არ გეცოდინება. ხო და იმას იქ თუ გააქრობ და აქ გააჩენ. ძართული ფოკუსია და მიჯერე, მაგრამ დისკუსიული ფოკუსია. საახალწლოდ ეხა კურდღლის ამოყვანა ხომ არის, ანუ ქუდიდან ეგ ერთ კლასიკური ფოკუსი ხო და საახალწლოდ კურდღლის მაგივრად რომ ინდაური ამოიყვანო, უფრო ძვირიჯდება? კი, ალბათ ეხა ინდაურს რა რაღაცებიც მოყვება იქ რაღაცა მიგოზი, ზეთი და ასე. ზოგადად მე როცა სტუმრები მყავს ხოლმე, ლაშა. კი. მაგალითად მომღერლები. აჰა. ყოველას თქო რომ ისე ვერ გაგიშებ გადაცემიდან თუ არ იმღერე. მე სავარაუდო შენ ახლა თუ ვერ გაგიშებ გადაცემიდან თუ კიდევ ერთ ფოკუსი არ გააკეთეთ ჩემს გადაცემაში და სანამ ფოკუს გააკეთებ მე მინდა მადლობა გადაგიხადო კიდევ ერთხელ მომბრძანებისთვის და კიდევ ერთხელ გილოცავ და კიდევ მრავალი წარმატება მომელოცოს შენთვის. გაიხარე. ჩემო მეგობარო. აბა, ახლა ფოკუსი. მოკლედ მაკრატლით უნდა გავაკეთო, თუნდაც სახიფათო არ იქნება, რა თქმა უნდა, რა ხუმრობ. აი, რეული მაქვს წამოღებული შენთვის. და მინდა ამ როლში რომ გაჩვენო, წერია განსხვავებული მსახიობები, სხვადასხვა მსახიობები. გვაქვს ბრედ პიტი მაგალითად, ხო, და უშუალოდ ლეონარდო დიკაპრიო, ჯონი დეპი, კახი კავსაძე, რა თქმა უნდა, ქართველებიც არიან, ზურა ყიფშიძე, კიანუ რივზი და ასე შემდგომ. ამ როლში არის 40 განსხვავებული სამაკაცი მსახიობები. მე მარჯვენა ხარ თუ მე მარცხენა? მე ანუ ხელით მე მარჯვენა. მაშინ მარცხენა ხელი გამომიწოდია ესე. მოვათავსებ რველს, მარჯვენა ხელით ისე რომ თვალებში შემომხედა, ვინმეს რო არ ეგონოს რომ ამ პირველს ან ბოლო გვერდს ან ამ სპეციფიურ გვერდსში შემომხედე, რომელიმე ფურცელზე სადღაც შუაში სავარაუდოდ გაჩერდი, გადაშალე პირდაპირ, დაიმახსო რა ეგ მსახიობი, მე არ შემომხედა. გადაშალე. და როდესაც დაიმახსოებ, დაკეტენ მთლიანად როული დაკეცე. არ გამოიხედო არანაირი? არ, არ ვიხედები არანაირი. მათხოვრეული გამოგართმევ. იმედია მაყურებელმა დაინახა, ხო? ასეთი რაღაც მაინტერესებს. თუ შეგიძლია, ჯერ სანამ დავიწყებ ფოკუსს, უნდა დამეხმარო. ანუ შენს გონებაში ამ სახიო სავარაუდოდ გეცოდინება, ხო? იმიტომ რომ ვეცადე ცნობილი მსახიობი. ანუ ვინც წავიკითხე, კი, ვინ შეხვდა, კი, რა თქმა უნდა. ძალიან კარგი. მისი ფილმები გაქვს დანახი? კი, კი, კი. გაქვს საინტერესო. შეგიძლია შევამხედო ვიზუალურად, რომ წარმოიდგინო თვითონ ამ სახიობი ან თუ რომელიმე ფილმი მოგწონს, ან კადრიან რაღაც ეგეც შეგიძლია. საინტერესოა. ცოტათი გეცინება, ხო? ცოტათი გეცინება. კომიკოსი ხო არ არის შემთხვევით? კი? კარგი, მოიცა ეცამს. რაღაცა ვარიანტი მაქვს, ერთი წამით მოდი. ოღონდ ცოტა განსხვავებულად ვეცდები, რომ ეს მსახიობი რო გამოვიცნო. ესე. საინტერესო. ხო წაიკითხეთ ხო თქვენს ვინცი ერთი წამით. ერთი დეტალიც და
მე მგონი არ ვიცი რას ვაკეთებ მაგრამ ცოტა რთული ფოკუსია მაგრამ არა ვაშო ეს არ გჭირდება მე სიმართლე გითხრა უკვე ვერაფერს ვეღარ შევწყვე ამიტომ შეგიძლია ხმამაღლა დაასახელო ვიზე ფიქრობ შენ ხმამაღლა დაასახელე ჩარლი ჩაპლინი იყო მსახიობი რომელიც ჩარლი ჩაპლინი იყო ის მსახიობი ვისაც შენ ფიქრობ ხო ბრავო ბრავო უდაოდ უდაოდ ნიჭიერი ადამიანი ხარ ჩემო ლაშა და მე შეგახსენებთ მეგობრებო რომ დღეს ჩემი შოუს სტუმარი იყო ნიჭიერის გამარჯვებული ნიჭიერი ლაშა გელაშვილი